გორჯომში პლატოს ტერიტორიაზე დღეს მოვლა აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს, რომლის მიზანია მწერთან ქერქი ჭამიასთან ბრძოლა და დღეს სანიტარული მდგომარეობის გაუმჯობესება. მოვლა აღდგენის სამუშაოებს ადგილზე ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსი თორნიკე გვაზავა გაეცნო. ეროვნული სატყეო სააგენტო ბორჯომში პლატოს ტერიტორიაზე დღის მოვლა აღდგენის სამუშაოებს ახორციელებს. გასულ წელს საპროექტო ტერიტორიაზე უკვე დაერგო 25,000-მდე ნერგი. ნერგების დარგვა და ბუნებრივი განახლების ხელშეწყობის პროექტი 300 ჰექტარამდე ფართობზე ეტაპობრივად ხორციელდება.